როგორ ჭამოთ სასარგებლო საჭმელი, რომელიც გვესისხება? გაინტერესებს? გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან ბევრს აინტერესებს რომ ეს გასწავლე. და ვინ გითხრა რომ უნდა ჭამოს საჭმელი, რომელიც გესისხება? თუ გაქვს ნანახი ანიმაციური ფილმი სახელწოდებით Inside Out, ანუ ქართულ თარგმანში თავდაღია. ემოციებზე როა. გემახსოვრება რომ ხუთი ძირითადი ემოციიდან ერთ-ერთი რომელიც ადამიანის გადარჩენას ემსახურება გარკვეულ პირობებში, ეს არის ზიზღი. ზიზღი ეს არის აუცილებელი ფუნდამენტური ემოცია, რომლის გულებელყოფას და რომლის იგნორირებას არ შეიძლება. ამიტომ თუ შენ რაღაც საჭმელს ვერ იტან, ეს არ არის მხოლოდ გარე ფაქტორებისგან გამოწვეული. ეს შენი ორგანიზმის რეაქციაა და გასათვალისწინებელია. გახსოვდეს, რომ არ არსებობს შეუცვლელი პროდუქტები. თითქმის ყველა პროდუქტს აქვს თავისი ანალოგი, რომლითაც შეიძლება ჩაანაცვლო. მოусმინე შენს ორგანიზმს და არ ჭამო რაც გეზიზღება. არავის არ დაუჯერო, ვინც გეუბნება რომ რაღაც არის სასარგებლო და რაღაცა უნდა ჭამო აუცილებლად. ეს ეხება სხვათა შორის მოზარდებსაც. იმიტომ რომ ძალიან ხშირია ჩვენთან, როდესაც მოზარდს აძალებენ რაღაცის ჭამას. მოზარდსაც ისევე როგორც ზრდასრულ ადამიანს ჭირდება პერსონალური კვების მენიუ. თუ გაინტერესებს რა და როგორ უნდა ჭამო და თუ გინდა პერსონალური მენიუ, მომწერე. მოდი, ვილაპარაკოთ.